დღეს გადავწყვიტეთ ჩვენი ერთ-ერთი სიუჟეტის მთავარი თემა ჩვენი ქალაქის პერსონაჟები ყოფილიყვნენ, მაგრამ ჩვენს გვერდი ჩვენი ამერიკელი პარტნიორების დანახვამ ქალაქის მცხოვრებლები იმდენად დაინტერესა, რომ ჩვენი სიუჟეტის თემად შეიცვალა. ხოდა ასეც გაგრძელდა. ჩვენი ჟურნალისტების მიერ ნაპოვნი ორი ოზურგეთელი, ერთი მეეზოვე, ერთიც მხატვარი და ჩვენი ამერიკელი მეგობრები ჩვენს გვერდით. აღნიშნული სამი ისტორია ერთმანეთის პარალელურად განვითარდა და თქვენი მონამორჩილი სიტუაციის დამკვირვებლად ვიქეცი. ნინო ვარდების რევოლუციის პარკში ორი მამაკაცი დაინტერესდა. მერე ორიდან ერთი შეარჩია, ის კი ბადრი კვერინჩხილაძე აღმოჩნდა. საუბარი თავიდანვე გვერდი დადგმული ლუდის ბოთლი დაიწყო. ლოთი არა ვარ ისე რო გითხრა კლასმართი, უბრალოდ მიყვარს რა, ხანდახან დალევა მიყვარს. ლოთი ნამდვილად არა ვარ. პროფესიით მხატვარი კაცი ვარ, მე ვარ ხის მხატვრული დამუშავებელი და ამავე დროს ლითონის მხატვრული დამამუშავებელი. ბავშვობიდან ოცნებობდი, რომ ასეთი ცხოვრებით მეცხოვრა. როცა აი ჯერ კიდევ საბავშვო ბაღში დავდიოდი, აი როცა ვძერწავდი, ხატავდი, გავიპარე ერთხელ პატარობას სახლიდან, ეს მოხდა ჭავჭავაძის ქუჩაზე თბილისში და ვერ ვიპოვეს ვერსა და ვიჯექი რაღაც ნანგრევებში და სას ხატავდი. პროფესიაც გაგვიმხილა, მხატვარი ყოფილა, საქმის სიყვარულით სავსე, მაგრამ ხან იმ საქმეს შეჭიდებული, რომელიც არ უყვარს. ჩემთვის დიდი არაფერი არ არის, რო გითხრათ სიმართლე, ღირებული არაფერი, უბრალოდ დამკვეცურს ასეთი. აბა თქვენთვის არის ღირებული რომელი? ჩემთვის ღირებული არის ის მხოლოდ, რაც მე ესკიზის სახით მაქვს მხოლოდ და რეალურად ჯერ მისი განხორციელება არ მოხერხდა თანხებთან შეუთავსებლობის გამო. აი ამ ბარიერს როცა ვერ მოერევი, უკვე ალბათ იოლი დასამორჩილებელი უფრო ბოთლია მაშინ. არაფერზე არ მწყდება გული, რომ ხერ მეორეჯერ დავიბადო, ალბათ იგივე ცხოვრებით ვიცხოვრებ ნამდვილად. სიყვარულსა და ენთუზიაზმზე არ საუბრობს ავა ავაქიანი. მან ისიც, რომ ოჯახი უნდა გამოკვებოს და ამისთვის შრომობს. საწუხარი ისა აქვს, რომ მუშაობის გამო პენსია მოუხსნეს, თუმცა ფაქტს ტრაგედიად არ აქცევს და ამაზე სევდან არევი ღიმილით საუბრობს. დილას მუშობ, ექვსადე მოვდივარ და ეხლა რომ დაამთავრე, მერე ორსადე კიდო გამოვდივარ ქახალდებს. ოჯახში არავინ არ მუშაობს, თქვენ არ ჩენთ ოჯახს? ძალით დამლაგებელად მუშობს. და თქვენ არ ჩენთ ოჯახს? შვილი არა. ბიჭი და ბაღნები არა. ნამდვილად მადლობელი ვარ. აი პენსია რომ მოხსნეს, აი ახლა ხო არა. რაღაცნაირად გევდან ხალხს რა. ყველა დღე დილიდან დღეში სამჯერ ალაგებს. ძალიან სუფთაქალია, ძალიან ენერგიული. იმის გამო რომ სამსახური ქონოდათ იმუშავებით. ვიმუშავებით, რატომაც არ ვიმუშავებ? დრო არ არის მეტი საარსებო, რატო არ იმუშავებ? ოჯახი ხომ უნდა გამოკვებო, ხომ უნდა არჩინო? მეტი არაფერი არაა, იგივეა რასაც ჩვენ ვაკეთებთ აქ. რასაც ის აკეთებს. სამაში არაფერს არ ხედავ ცუდს ნამდვილად. მაშინ როცა ჩვენი მეგობრები განვითარებულ მოვლენებს აკვირდებიან, თავად ოზურგეთელების დაკვირვების ობიექტები ხდებიან. თვითონაც ამჩნევენ ირგლივ დაინტერესებულ სახეებს და ეღვინებათ. ამასობაში ბადრი სახლში დატოვებულ ესკიზებს იხსენებს, რომელთა რეალობად აშენებულ სახლს რომ ხატავდა, ეგეც აგონდება და ოპტიმიზმის წრეც იკვრება. ისტორია სრულდება. სკამზე ბოთლი რჩება, რომელსაც ალბათ ავა ავაქიანი თავისი ბოთლების გროვას მიუმატებს. თუმცა მერე რა, ხომ ხატვარი მეორე ბოთლს იყიდის და ისტორიაც ისევ გაგრძელდება. ჩვენს მომზადებულ რეპორტაჟს კი ალბათ ის ქალბატონიც ნახავს, რომელმაც ინტერესთან ერთად გულუხობაც გამოიჩინა და ჩვენი უცხოელი მეგობრები ნაყინით დაასაჩუქრა. Yeah. That's how it works.